ერთად აღმოვაჩინოთ ევროპა. ასეთი სახელწოდება ექნება ახალ რუბრიკას, რომელსაც პერიოდულად საინფორმაციო პროგრამებში შემოგთავაზებთ. სტუდენტურ ახალგაზრდული სათათბიროს ბაზაზე მომუშავე ევროპელი მოხალისეები მოამზადებენ სიუჟეტებს, რომელიც მიეძღვნება ადგილობრივი საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ევროკავშირთან დაკავშირებით. იცით, რას ნიშნავს ევროპის მოხალისეობრივი სერვისი? Рави, родесац, сва ქვეყანაში მიდიხარ და უნდა გააკეთო იმ ქვეყანაში. მე აფერი ინფორმაცია არ მაგდედ. Არა, არაფერი არ. Ну, გასულითი პროგრამა ალბათ ესეთი. დაახლოებით ვიცი. იცით, რომ ქართველი ახალგაზრდები მიდიან ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, რომ შეხვდნენ იქაურ ახალგაზრდებს, გაეცნონ მათ კულტურას, ასევე უცხოელებსაც შეუძლიათ ჩამოვიდნენ საქართველოში და ეზიარონ ადგილობრივ კულტურას. დიახ, საერთოდ ძალიან მიყვარს, რომ შესაძლოა სხვისი ქვეყნის კულტურას ვეცნობი და რაღაცა და მეც დიდი სურვილი მექნებოდა, რომ წავიდე სხვა ქვეყანაში და ესე გავეცნო მათ კულტურას. კულტურების გაცნობა ახალი სიახლე არ არის, მაგრამ რაც იმის შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა საქართველოს მეცა თავისუფალი გზა, ანუ პროსაბჭოურ ქვეყნებს მეცა თავისუფალი გზები სოფლიოში. იმის მერე მაკითხვის მნიშვნელობას ისეთი დიდი ის უსაშველო არაფერი არ უნდა ქონდეს. მე ჩვენ ვიცით ძალიან კარგად ბევრი გაქართველებული უცხოელები, რომლებიც ჩამოსახლდნენ საქართველოში და ქართველობენ. მაგრამ საუბედუროდ ის არის, რომ ქართველები რომ უცხოვდებიან ამ უცხო კულტურებში, აი ეს უკვე იწვევს ჩვენ იმას. მაი კაი ახლა რომ მივდივართ, მოვდივართ, მაგრამ მე ჩემდა რა მნიშვნელო. ხო, ახალგაზრდებისთვისა მაი ყველაფერი. იცით თუ არა რომ ამჟამად ოზურგეთში არიან ახალგაზრდები ევროპიდან, რომლებიც თილობენ დაეხმარონ ადგილობრივ მოსახლეობას? კი, ისე ლამაზი გოგოები ბევრი. მართალი გითხრათ, მე ახლა ახალ ჩამოსული ვარ ამ რაიონში, დაბრუნებული, რაღაცა ჯერ კიდე არა ვარ კარგად ეს მოკვიდებული ამ საკითხებში. გაგონილი მაქვს, რომ ეხმარებოდა. დიახ და ძალიან მოხარული ვარ და რაღაცა და რავი, კარგია ძალიან ოზურგეთილთ. ევროპის მოხალისეობრივი სერვისი არის ევროპის კომისიის პროგრამა, რომელიც 18-დან 30 წლამდე ახალგაზრდებს შესაძლებლობას აძლევს გახდნენ მოხალისეების სხვა ქვეყანაში და წვლილი შეიტანონ იქაური თემის განვითარებაში. პროგრამა 2-დან 12 თვის ვადით შემოიფარგლება. მოხალისეობრივი საქმიანობა მოიცავს გარემოსდაცვით აქტივობებს, ხელოვნებას და კულტურას, ღონისძიებებს ბავშვებისთვის, ახალგაზრდების და ხანდაზმულებისათვის, კულტურული მემკვიდრეობის დაცვას, სპორტულ აქტივობებს და გასართობ ღონისძიებებს. საქართველოდან მოხალისეებს შეუძლიათ გაემგზავრონ მხოლოდ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. მოხალისეობრივი პროექტები არაკომერციული ხასიათისაა, თუმცა მისგან სარგებლობენ როგორც მოხალისეები, ასევე ადგილობრივი საზოგადოებაც. ამჟამად საქართველოში იმყოფებიან მოხალისეები ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებიდან: პოლონეთი, ლატვია, ესტონეთი, ირლანდია, გერმანია, იტალია და დიდი ბრიტანეთი. EVS is an opportunity for the young people. ევროპის მოხალისეობრივი სერვისი არის შესაძლებობა ყველასთვის, რომ შეხვდეს სხვა ადამიანებს და კულტურებს და რაიმე სასარგებლო გააკეთოს სხვებისთვის. ამჟამად ჩვენ გვაქვს ღონისძიებები სამხატვრო სკოლის ბავშვებთან ერთად და სპორტსკოლაში. ასევე მუშაობთ ადგილობრივ ევროკლუბში, რომ ავამაღლოთ ცნობიერება ევროპულ სოლიდარობასთან დაკავშირებით და წარმოვაჩინოთ საკუთარი ქვეყნები. რასაკვირველია, ეს არ არის ყველაფერი, ჩვენ კიდე ბევრი იდეა გვაქვს, რომელთა განხორციელებასაც ვცდილობთ. სტუდენტურ ახალგაზრდული სათათბირო. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ჩართულია ევროპის მოხალისეობრივ პროგრამაში. მას პინძლობს მოხალისეებს და აგზავნის ქართველ მოხალისეებს ევროკავშირის ქვეყნებში. ეს პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, რადგანაც იძლევა შესაძლებლობას, რომ გაიმდიდრონ ცოდნა და გამოცდილება, გაეცნონ სხვადასხვა ერების კულტურას, ფასეულობებს და გააკეთონ რაიმე სასარგებლო ადგილობრივი მოსახლეობისათვის. მათთვის, ვინც დაინტერესებულია ევროპის მოხალისეობრივი სერვისის პროგრამაში მონაწილეობით, შეუძლია ეწიოს ჩვენ ვებგვერდს, რომელიც თქვენ ეკრანებზე ჩანს, ან მოგვაკითხოს ოფისში, ოზურგეთში, გაბრიელ ეპისკოპოსის ნომერ 3-ში. ჩვენ უკვე 53 მოხალისეს, ევროპელ მოხალისეს ვუმასპინძლოთ ჩვენს ორგანიზაციაში და 53 ქართველი ახალგაზრდა გააგზავნით ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში მოხალისეობრივი სერვისის შესასრულებლად. ევროპელი მოხალისეები იმყოფებიან არამხოლოდ ოზურგეთში, არამედ საქართველოს სხვა ქალაქებში: ზუგდიდი, ბათუმი, თბილისი, ქუთაისი, რუსთავი და გორი. ევროპის მოხალისეობრივი სერვისი არის ერასმუს პლუსის პროგრამის შემადგენელი ნაწილი, რომელიც ევროკავშირის მიერ არის მხარდაჭერილი და
14 миллионов евро გამოყოფილი პროგრამის ფარგლებში მიმდინარე ღონისძიებების მხარდასაჭერად მომდევნო 7 წლის განმავლობაში. Ეს კი ახალგაზრდებს შესაძლებლობას აძლევს გაიარონ სტაჟირება საზღვარგარეთ, ტრეინინგ კურსები, გაცვლითი პროგრამები და საგანმანათლებლო აქტივობები.